მოგესალმებით მეგობრებო, სიახლე მაქვს ქართულმა კომპანიამ, რომელსაც ქვია სანადირო ტყავის აქსესუარები, მაგ Facebook page-საც აუცილებლად ჩავაგდებ ამ ვიდეოს ქვემოთ აღწერაში, ან კომენტარებში ვნახოთ, რომელი უკეთესი იქნება რეიტინგისთვის, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს. პირველ რიგში რაც მთავარია და ჩემთვის მნიშვნელოვანია, არის წარმოებული საქართველოში და ძალიან დასაფასებელი არის. მოკლედ, ესეთი ტყავის ხელნაკეთი ღვედია იარაღისთვის. ძალიან ხარისხიანი, ძალიან მომეწონა და აუცილებლად გამოვიყენებ. აი ესეთი დახვეწილი, კარგი ფერის და ნამდვილი ტყავი, ეტყობა კიდევაც როგორი ხარისხია და ასევე ნადავლის ჩასაყრელი ჩანთა. იაგდაში. აი ესეთი. ძალიან კომფორტული, ხარზე გადასაკიდი, ესე ნადირობის დროს ჩამოიკიდებთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ნანადირეები ძალიან ხშირად აფუჭებს ან ჟილეტს, ან ეს სამწყერები რო არის, რომ უნდა ჩამოიკიდო, შარვას ძალიან აჭუჭყიანებს მოკლედ და ეს არის ძალიან პრაქტიკული. ბავშვობაში მქონდა ხოლმე ესეთი და ძალიან კაი ვარიანტი. ასევე აქვს ესეთი სამწყერეები ჩამოსაკიდი, 4 ცალი. ძალიან პრაქტიკულია, სიგრძე შეგიძლია დაარეგულირო და რაც მთავარია, არის საქართველოში ნაწარმოები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ ქართულ კომპანიას, რომელსაც ქვია სანადირო ტყავის აქსესუარები. მინდა უსურვო წარმატება და მეგობრებო, ვისაც გინდათ დაუკავშირდით ტელეფონით და Facebook გვერდით იქნება აღწერაში. აბა, კარგად.